Ახლადი კრიმინალური ისტორია, რომელიც რუისი ქარელის გზაზე მოხდა და ბრალდება, რომელსაც ქარელის რაიონის ყოფილ და ახლანდელ ხელმძღვანელებს უგენებენ. Ადამიანები, რომლებიც ამ ისტორიის შესახებ საუბრობენ, ამობენ, რომ დამნაშავე ჩინოვნიკებს შიდა ქართლის გუბერნატორი დღემდე მფარველობს. Როგორ ვაპატიო, რომ შენ რულზე დაგსვეს, როგორა? Როგორ გაახალბეს? Დალი ხარატიშვილი 2 წლის წინ ავტოავარიაში დაღუპული ძმის საფლავთან მივიდა. 2009 წლის 17 ივნისს სოსო ხარატიშვილი ქარელის გამგებელთან, ლევან აბაშიშვილთან ერთად რუისიდან ქარელში ბრუნდებოდა, როცა დიდი სიჩქარით მომავალი მანქანა ამოტრიალდა. ავარიის შედეგად სოსო ხარატიშვილი გარდაიცვალა. შემთხვევა დღემდე გამოუძიებელია. დაღუპულის ოჯახ საქმის მასალების გაცნობის საშუალებას არ აძლევენ. ამიტომ დალი ხარატიშვილი ეჭობს, რომ დოკუმენტაცია გააყალბეს, რომლის მიხედვითაც საჭესთან არა ქარელის ყოფილი გამგებელი, არამედ მისი ძმა იჯდა. Ყველა ამოწმე, როგორც ქვა გამოისროლო, ისე მოდიოდაო, რომ გათხნეშილი მთვრალი გადმოიღეს მანქანიდან. თავის ძმამ ყველა ფაქტი მოქესტა და მოაკრიალა. Სოსო ხარატიშვილის ახლობლები ამბობენ, რომ მან მანქანის მართვა არ იცოდა. Საჭესთან, რომ ლევან აბაშიშვილი იჯდა, ამას მეორე ბაღის დირექტორიც ადასტურებს, რომლის გახსნაზეც სოსო ხარატიშვილი და ლევან აბაშიშვილი ავარიამდე იმყოფებოდნენ. ის ვიცი, რომ სოსო და მანქანა ძალიან შორშორს იყვნა. Სოსო რომ მანქანის არება საერთოდ არ იცოდა. Საერთოდ არ იცოდა მა. სოსოს მანქანა არ ყავდა. ლევანის მანქანით. Ბევრი მანქანებით იყო ეხლა, იმიტომ რომ იქ ჩვენ უფროსობა იყოს უყველაო, რომ მომართო დაინახონო რა გაუკეთეთო ესო ჩვენო. Მანქანის საჭეს, რომ ქარელის ყოფილი გამგებელი მართავდა, ეს სოსო ხარატიშვილის მეუღლისთვისაც ცნობილია. ის მეუღლის გარდაცვალების შემდეგ ქარელის მუნიციპალიტეტში სოსო ხარატიშვილის თანამდებობაზე დაინიშნა. Არ წელია საჭეს ფარულიჩი და ჩემი მეუღლე. Ეგ არის ტყვილი ინფორმაცია. Რა წელია საჭეს ფარულიჩი და ვინ მართავდა ეს? ვინც მართავდა, ის ვინც იყო წმული ის? ლევან აბაშიშვილი. კი. გაქვთ ეგ მასალები რა გაჩვენოთ? Ну თქვენ გეუბნებათ, თქვენ ჩემი ვინახართ ხახო, რომ მე ჯერ მოდიხარ და მაგ ინფორმაციას ვთხოვთ. Სოსო ხარატიშვილის და ამბობს, რომ სამსახური მასაც შესთავაზეს. ოღონ დუმილის სანაცვლოდ, ის კი გაჩუმებას არ აპირებს. თვითონ უკლელი იჯდა კაბინეტში წელიწადზე მეტი. Რა ნამუსით, მთელი ქარელი აბურთხებდა ხალხო. Რა ნამუსით შევიდა და დაჯდა. Რა ნამუსით იღებდა იმ ხელფას მკვლელი სისხლიანი ხელებით, როგორ იღებდა? Ერთი თვის წინ ლევან აბაშიშვილის ნაცვლად მისი თანამდებობა მისმა ძმამ მამკო აბაშიშვილმა დაიკავა, რომელიც მანამდე წლების განმავლობაში შიდა ქართლის ფინანსური პოლიციის უფროსის მოადგილედ მუშაობდა. გორში ამბობენ, რომ ის გუბერნატორ ზურა პარსოშვილის კადრია და ძმის დანაშაულის დასაფარად საკუთარი გავლენა გამოიყენა, თუმცა თავად მამკო აბაშიშვილს ჟურნალისტებისთვის პასუხისგაცემა არ სურს. Ურამ ინფორმაციას ეგერეს. ხახაც საჯარო მუხელი და შეგიძლიათ ინტერვიუ. Კი, როგორც საჯარო მუხელი ინფორმაციას მოძლეს პრესცენტრი. ვინმართავდა მანქანას 2009 წლის 17 ივნისს მომხდარი ავარიის დროს გამოძიების მასალების მიხედვით? დაღუპული სოსო ხარატიშვილი თუ ლევან აბაშიშვილი? ან რა ეტაპზეა ამჟამად გამოძიება? ამ კითხვებზე პასუხი პოლიციისგან ვერ მივიღეთ. თუმცა იურისტების თქმით, ექსპერტიზა ამ საკითხზე უკვე დიდი ხნის წინ უნდა ჩატარებულიყო და მძღოლი, რომელიც ნასო მდგომარეობაში მანქანას მართავდა, უნდა დასჯილიყო. დანაშაული 6-დან 9 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს.